დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში შუა დღემ შვიდობის და რაღაცნაირად დროში მოგზაურობთ მე მგონი. აჩიკო. Კი, მე ვქვიწეღა რომ უხერხულად გძნობ თავს მეთქი, იმიტომ რომ სანდრო მოვიდა ჩვენი მეგობარი, რომელიც ძალიან საინტერესო ამბებით ამოსული და იმ საყვარელი საქმიანობით არის მოსული. Akit ginde rogi, ko, ara ni problem, ekha tan tsilop ro galapuchano, ese uketrebdi, ra, imetoro es khelkhi mak ra akidan kho archans da akidan ese stumrebs apucheb kholme da Sandro rogo kha pirveli. Kargat. Sandro sanaya chveni. Da viqavi odgan shemovedi tkventan da. Shen genatsale ne, ra. Stauri ari es ambavi. Stumarino khar. Kho, zalyan ese tsnauri ampo, imetoro ese sambradatsemashi. Mashin itsi ra modi gaqkna, ze zaradgine ra, rogo sacheroa ese. ესე იგი, დღეს ჩვენ შევეხებით ცხადია სანდრო სანაია, რადგან არის ჩვენი სტუმარი, შევეხებით ფილმებს, რომელიც დაკავშირებულია ომთან და სხვადასხვა დროს არის გადაღებული და სხვადასხვა ომის შესახებ მოგვითხრობს და რა თქმა უნდა ჩვენი სტუმარია ვინ თუ არა სანდრო სანაია. მოგესალმებით, გამარჯობა სანდრო. ერთხელ მოგესალმები მაყურებელს. ხო, ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს შერჩეული, რადგან უპირველეს ყოვლისა, ვიდრე ეს საშინელი ტრაგედია დაიწყებოდა, უკვე 23 დღეა თუ 24 დღეა უკრაინაში ომი მიმდინარეობს, რუსული აგრესია კიდე უფრო მძიმე ფორმებშია, ვიდრე ეს ჩვენ წარმოგვედგინა რომ იქნებოდა. რაღაცნაირად გვეგონა ბოლო წამამდე, რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ავიცილებდით ამას, არ მოხდებოდა ეს და ომი ყოველთვის რაღაცა შორიდან გვესახებოდა ხოლმე, მითუმეტეს წლების განმავლობაში ისტორიული ფილმებიდან და ასე შემდეგ და დღევანდელმა რეალობამ დაგვანახა, რომ ის ყველაფერი, რაც თავის დროზე ეკრანებზე გვინახავს, თურმე კიდე უფრო ახლოს ყოფილა ჩვენთან. ჩვენ კიდე რაღაცნაირად შეგვხებია, ჩაობებს. ევროპისთვის და დასავლეთისთვის ზოგადად, მე მგონი, აი მართლა მხოლოდ ფილმებში ნანახი რა ხდება ეხლა. რაღაც ბოლო წლების ომები, რაც გვინახავს ახლო აღმოსავლეთში, სირიაში და ასე შემდეგ და მაინც ასე თუ ისე ჩვენთვის, ну გეოგრაფიულად მაინც რაღაცნაირად შორს იყო და ახლა დღევანდელმა რეალობამ კიდე უფრო დაგვაახლოვა იმ სისასტიკეს, რასაც რუსული ძალების ჩადიან და აი რო გავიხსენოთ მაგალითად ის ფილმები, რომლებიც ისტორიის განმავლობაში გადაღებული, აი პირველი მაგალითად შინდლერის სია, ხო, ანუ ადამიანი, რომელიც ათავისუფლებს ებრაელ ტყვეებს და იხსნის მათ გენოციდისგან, ანუ რით განსხვავდება, არაფერთან განსხვავდება ის, რასაც ახლა აკეთებს რუსეთი, რაც ჩვეულებრივი გენოციდი არის უკრაინელი ხალხის, ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეს არის რა ვიცი, ფაქტები, ჩვეულებრივი ფაქტი, მოწმობს ამას უკრაინის ლიდერები, ამას ამბობენ ყოველდღიურად და ხო, ანუ აი ამის ეკრანიდან გადმოტანა და შემდეგ რეალობაში ხილვა არის ძალიან ძიმე. კიდე პარალელი რომ გავავლოთ, ხო, სხვა შორის გამახსენდა ზელენსკის გამოსვლა კონგრესში, როდესაც ეს კონგრესი მიმართა, მან ამერიკელებს შეახსენა პერლ-ჰარბორი. ის კიდევ ერთ-ერთი ფილმი არის, რომელიც გადაღებულა იმ ტრაგედიაზე, რომელიც განიცადა ამერიკელებმა და ამერიკულმა არმიამ, როდესაც იაპონელებმა პერლ-ჰარბორი დაბომბეს. მეორე მსოფლიო ომის დროს. მეორე მსოფლიო ომის დროს, ეს რაღაცა შორი იყო, თუმცა დღევანდელობაში ეს ყოველდღე პერლ-ჰარბორი მეორდება, ხო, უკრაინაში. კი, ზელენსკი რომ ეს ხდება ყოველ დღე ჩვენს თავს. კი, და ის სხვა საქმე მინდა ორი სიტყვა თქვა, რომ დარწმუნებული ვარ, როცა 24 მარტს იგი გამოვა უკრაინის იაპონიის პარლამენტში, დარწმუნებული ვარ იაპონელებს ჰიროშიმასა და ნაგასაკის შეახსენებს და კიდევ ერთი ფილმი სხვა შორის, რომელიც რაღაცნაირად შეიძლება ჯერ არა, მაგრამ სამომავლოდ ასოცირდეს რეალობასთან, არის კითხველი 2009 წელს გადაღებული ფილმი, სადაც ბოლო მომენტში ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი წარსდგება ნიურნბერგის პროცესზე. იგივე შეიძლება მოხდეს და იმედი გვაქვს რომ მოხდება 21 საუკუნეში, როდესაც ვლადიმერ პუტინს ვიხილავთ ჰაგის ტრიბუნალზე და გასამართლება იმ ყველა ომის დანაშაულისთვის, რასაც ის დღესდღეობით უკრაინელი ხალხისთვის წლების განმავლობაში აკეთებდა. დღეს ხო არ ვიცი რა რაღაცა. აი ამის სიკეთე უკვე აღარ არსებობს რა. სანდრო, იცი რა მაინტერესებს, აი როგორ ფიქრ ომის დაწყების დღიდან პარალელურად სულ ფიქრობ, რომ აი რამდენი ცუდი ესეთი უხერხული ნათქვა მე, მაგრამ რამდენი ფილმისთვის საჭირო კარგი მასალა ბჭყალებში, კარგი მასალა, ხო, არის აი ამ დღეების განმავლობაში დაწყებული უკრაინელი ხალხის გმირობიდან გაგრძელებული რიგითი ჯარისკაცების ისტორიების და ჩვენ აი მოსახლეობა ვნახეთ. შენ უხერხულად თქვი ეს ყველაფერი, მაგრამ არ არის უხერხულად საქმეები, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა გადაიღო ფილმები, რაც ხდება დღეს, აუცილებლად უნდა აჩვენო მომავალ თაობებს, გააღწენო რომ როგორმე აღარ გამეორდეს არაზი. ყველაზე კარგად დღევანდელი
დღევანდელ რეალობასთან მე პირადად გამახსენდა ფილმი პიანისტი. ეს სხვა არის რაღაც ერთ კონკრეტული ადამიანის ისტორია, ეს არის მთელი ერის ისტორია და კრებსეთად არის საუბრად ერთი ადამიანი აღებული და ის თუ როგორ გაურბის ის საკუთარი სამშობლოდან ტოლვილად წარმოუდგენელი რაც ხდება და ეს არის გადმოტანილი კიდე უფრო რეალურ 2022 წელს. ანუ წარმოვიდგინე. თამაშობს მერე. ხო და ის ადამიანი რომელიც ესე გარბის რაღაცა შიმშილობს ეს ემალება ასე განიცდის ყოველდღიურად ის 100,000 ადამიანი უკვე 2 მილიონზე მეტი ადამიანი რომლებმაც საკუთარი სამშობლო დატოვეს. 3 მილიონზე მეტმა დატოვა. 3 მილიონზე ხო. ფაქტობრივად საქართველო წარმოვიდგინეთ მასშტაბში ესე ჩვენი მასშტაბის ერთმა ქვეყანამ დატოვა. ანუ სამწუხაროდ ის რაც ისტორიაში გვინახავს და შემდეგ უკვე ეკრანებზე აღბეჭდილა რეალობაში გადმოვიდა და ძალიან ძალიან სამწუხაროა რომ ისტორია მეორდება. ძალიან სამწუხაროა ეს. სანდრო ძალიან დიდი მადლობა.